გამარჯობა ბავშვებო, როგორ ახართ? გავედით ბოლოში, გვაქვს ბოლო გაკვეთილი და ამის შემდეგ მე მგონი გეწყებათ არდადეგები, ყველანი იმედი მაქვს, რომ ყველანი კმაყოფილები ვართ. მე ძალიან მომეწონა ეს პროცესი, მართალია ტელესკოლა და რაღაცა პირდაპირი ურთიერთობა არ გქონდა, მაგრამ სახალისო იყო, ძალიან საინტერესო იყო და იმედი მაქვს, რომ თქვათ ბევრ თქვენგანს ყველას თუ არა ისედაც შევხვდებით და პირისპირად გვექნება მსჯელობები, საუბრები, დისკუსიები, არამხოლოდ გაკვეთილები. ეხლა არ შეგეშინდეთ, აქ რაღაცა ბევრი წიგნი მიდევს და გავხსნი, რატომ დევს აქ ბევრი წიგნი. ნუ ბოლო გაკვეთილზე ტრადიციულად ხო არ მინდოდა რომ გქონოდა რაღაცა დაგეგმილი თემა, ამიტომ შევარჩიეთ თავისუფალი თემა. ხო? და აქ რომ თქვათ ყოფილიყავით თქვენ, ავირჩევდით ერთად რამე თემას და ვიმსჯელებდით იმაზე. მაგრამ რადგან მარტო მე ვარ გადაწყვეტილების მიმღები ადამიანი, ჩავთვალე რომ აი ამ წინა საარდადეგებოდ რა შეიძლება რომ ყველაზე კარგი მერჩია თქვენთვის და წიგნის კითხვაზე უკეთესი მე მგონია რომ არაფერი არ არის მით უმეტეს თქვენ ასაკში, იმიტომ რომ აი არ ვიცი რა მიზნებიც გაქვთ თქვენ, რა სურვილებიც გაქვთ იმაში ერთადერთი თქვა და ყველაზე მნიშვნელოვანი, არა ერთადერთი, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, რომ წიგნის კითხვა აუცილებლად დაგეხმარებათ, ხო და ანუ განვითარებაში ძალიან შეგიწყობთ ხელს. ამიტომ ჩემი ძალიან დიდი თხოვნა და რჩევა იქნება, რომ იკითხეთ წიგნები. ხო? ესე იგი ამ თითოეულ წიგნს მე მოკლედ წარვადგენ, ესენი არის რაღაცა ჩემთვის ბევრი ძალიან საინტერესო წიგნი და საინტერესო ის არის ასევე რომ ბევრ მათგანს აქვს თავისი ეკრანიზაცია, ხო და იმ ეკრანიზაციაზეც ორ სიტყვას გეტყვით. ესე იგი დავიწყოთ პირველი წიგნით, აი დავიწყოთ ამით, ნოდარ დუმბაძე ჩემთვის არის ყველაზე საყვარელი მწერალი, რაღაცა ნუ იუმორი აქვს ისეთი რომ მე მაგალითად როცა ვკითხულობ ყვდები სიცილით სულ, მაგრამ აი ეს მისი წიგნები არის ძალიან ცხოვრებისეული, ხო? და ბევრ რაღაცას, რაზეც ჩვენ საუბრობდით, ხო, იქ თანასწორობის საკითხები, ხო, სიღარიბე, ასე შემდეგ, ბევრ რაღაცას ძალიან კარგად აღწერს. მე ბებია ილიკო და ილარიონი არის ფილმადაც გამოსული ძალიან ადრე, უმაგრესი ფილმი არის და გირჩევთ რომ მოკლედ წიგნიც წაიკითხოთ, თუ არა გაქვთ წაკითხული და ნახოთ ფილმიც და ბევრს იხალისებთ და თან დაუფიქრდით, თქვათ აი ყველა იმ ცხოვრებისეულ მომენტს, რასაც ამ წიგნში ნახავთ, ხო? რატენი ბებია, ხო დაამთავრე? რა დროს დამთავრება ბები, ადრე იწყებს სწავლა. უბედური ბებია შენ. ყველას მაგივრად შერავა უნდა ისწავლო. გოუხმათ არის შენ მასწავლებელს. ცოტა შეღავათ, ვერ მოგწევ. ეს არის მოკლედ ერთი. შემდეგზე რომ გადავიდეთ, ეს არის თემურ ბაბლუანის მზე, მთვარე და პურის ყანა, მანუშაკა მელოდება. ეს შედარებით ახალი წიგნი არის და სათავგადასავლო წიგნი არის ერთ ადამიანზე, რომელსაც უამრავი რამ გადახდება ცხოვრებაში. საინტერესო და ცოტა ჩემთვის პირადად ცოტა ისეთი ფინალი აქვს სევდიანი, მაგრამ აი ძალიან დინამიურად ვითარდება მოვლენები და აი ფაქტიურად ერთი ამოსუნთქვით იკითხება ეს წიგნი, ამიტომ მე გირჩევთ რომ განსაკუთრებით აი თქვენი ასაკისთვის ჩამთრევი ისეთი მამოტივირებელი წიგნი არის და გაეცანით ამ წიგნს. ცოტა სქელი არის, მაგრამ აი კიდე ერთხელ გეუბნებით რომ 2 წუთში ძალიან მარტივად წაიკითხავთ. შემდეგი წიგნი არის არ მაქვს რაღაცა ქრონოლოგია ან რაღაცა ის დაცული, ხო? ძალიან ისე მე თვითონ რაც მომეწონა, პირდაპირ ავიღე და ვიფიქრე რომ ბავშვებს გავაცნობთ, ხო? ეს არის ესე იგი ფრანგი, წარმოშობით ფრანგი არ არის, მაგრამ ავტორი რომენ გარი, იგივე რომენ კაცევი, რომელმაც დაწერა ესეთი წიგნი თეთრი ძაღლი და აქ ბევრ რაღაცაზე არის საუბარი, ხო, აი ამერიკის ისტორია არის კარგად წარმოჩენილი, ხო, 60-იან წლებში და რასიზმი არის ძალიან კარგად ნაჩვენები და არის ადამიანის და ძაღლის ურთიერთობაზე, რაც ყველაზე საინტერესოდ არის ასახული და ძალიან დრამატულად მიდის აქ მოვლენები ამ წიგნში და აი ჩემი ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი წიგნი არის და გირჩევთ რომ თქვენი ასაკისთვის თან ძალიან კარგი არის თუ ცხოველები გიყვართ მით უმეტეს და გირჩევთ რომ მოკლედ ეს წიგნიც წაიკითხოთ და ნახოთ. შემდეგი ეს არის გოდერძი ჩოხელი, გოდერძი ჩოხელზე ერთ რამე კონკრეტულს არ გეტყვით, ზოგადად გეტყვით რომ არის
რაც აი ვაჟაფშაველა თუ გიყვართ, დაახლოებით მეორე ვაჟაფშაველა შეგვიძლია რომ დავარქვათ სიკეთის თუ არ ვიცი, რაღაცა ყველაფერი კარგის თქმა შეიძლება გოდერძი ჩოხელზე ძალიან საყვარელი მწერალი არის სევდიანი ცხოვრებით, ძალიან სევდიანი ცხოვრებით და მოთხრობები აქვს, აი პატარ-პატარა მოთხრობები, საინტერესო ფილმები, უამრავი ფილმი აქვს გადაღებული გოდერძი ჩოხელს და მის ისტორიასაც თუ გაეცნობით და მოთხრობებს წაიკითხავთ, კარგი იქნება პირველ რიგში თქვენთვის. გადავიდეთ შემდეგზე, ესე პაუზების გარეშე. ეს არის რეზო ჭეიშვილი და რეზო ჭეიშვილის ცისფერი მთები, აი სასწაული ფილმი არის, წიგნზე რო არაფერი ვთქვა, სულ მეცინება ხოლმე ამ ფილმზეც და წიგნზეც და აი ბევრ რაღაცა ციტატები, ხო, აი ციტატებს ამ ფილმიდან და წიგნიდან ნახავთ. ამას ვყოლებ. ეს რა ხალხი? არ არსებობს ამათი, არც შემოწმება, არც საფრთხე, არც ზამთარი. ფოტოშოპის გულში გათობა გამოდის. სისტემიდან არ გამოუშვია და უნიტაზებში წავიდა მთელი ცხელი წყალი. ყველაფერი გამიგია ჩემოსაც. ცხელბურთი გამიგია, ხელბურთი გამიგია, ფეხბურთიც გამიგია. მოთაბურთი რა არის? პირველად. გაეცანით აუცილებლად და აქ არის აი ალეგორია არის საბჭოთა კავშირის. ხო, ალბათ ბევრი ხსმენიათ საბჭოთა კავშირზე და აი ამ წიგნში მარტივად არის ჩატეული რა არის, როგორ იყო, რა იყო და კარგი იქნება მოკლედ ამ წიგნსაც თუ ნახავთ. ყველაზე სქელტანიანი წიგნი მივადექით. ეს არის Testament of Youth, ესე ქვია, ანუ რაღაცა თაყვანისცემა, პატივისცემა ახალგაზრდობას და ეს არის ავტორი არის ვერა ბრიტანი, ბრიტანელი ქალი, ძალიან მაგარი ქალი და ეს არის პირველ მსოფლიო ომზე დაკარგულ თაობაზე პირველ მსოფლიო ომში და ამის ეკრანიზაცია არის სასწაული, აი ძალიან მაგარი კინო არის, სიყვარულზე, მეგობრობაზე, ომზე, აი ბევრ რაღაცაზე არის ეს ფილმი და თუ ნახავთ, კარგი იქნება, ეს რეალური ისტორიები არის და თვითონ ეს ქალი ვერა ბრიტანი ძალიან ისე ადვოკატირებდა, ანუ სულ ჭყალებში რო თქვა, აწვებოდა მშვიდობას, ხო? არ უნდოდა არავითარ შემთხვევაში ომი და ბოლოს ესე ვთქვათ, გამოვიდა პაციფისტი. პაციფისტები არიან ადამიანები, ვისაც ძალიან სჯერათ მშვიდობით და ძალადობას უარყოფენ, ხო? ძალიან საინტერესო ისტორია აქვს თვითონ ვერა ბრიტანსაც და ინგლისურად თუ ვთქვათ, ჯერჯერობით ქართულად ნათარგმნი არ არის და იმედია რომ ითარგმნება ეს წიგნი, ინგლისურად შეგიძლიათ რომ გაიუმჯობესოთ ინგლისური ენა და გაეცნოთ ამ წიგნს, ნუ შეგაშინებთ ის რომ ძალიან სქელია, ისტორია ვითარდება ძალიან საინტერესოდ. შემდეგი წიგნი ცოტა ისეთი, აი დიდხანს ვფიქრობდი ეს მე წამომეღო თუ არა, მაგრამ იმიტომ ასაკობრივი იმიდან გამომდინარე შეზღუდვები დავარქვათ გამომდინარე, ეს არის დაკარგული ისტორია, მეხსიერება რეპრესირებული ქალების შესახებ. და ბოლოს მაინც გადავწყვიტე, რომ კი ვაჩვენებ მეთქი, აქ არის ისტორიები, ქალების ისტორიები არის, რეპრესირებული ქალების ისტორიები არის და ისტორიაში ბევრგან არ არის ხოლმე, როცა ყვებიან ქალებზე, ხო? და ეს ვთქვათ, ესე იყო, დღემდე მოყვება და აქ ამ წიგნში სულ სხვანაირად არის მხოლოდ ქალების ისტორიები და ძალიან საინტერესო ისტორიები, განსაკუთრებით გოგოებს, ქალებს გირჩევთ, რომ მოკლედ წაიკითხოთ და ნახოთ. შემდეგი ორი წიგნი არის, ესე იგი, ტელესკოლის მასწავლებლების, ერთი არის ნათია ფურცელაძე და მეორე არის ლელა კოტორაშვილი. ნათია ფურცელაძეს ეს არის თარგმანი წერილები შტეფან ცვაიგს, აი ეკრანზეც ხედავთ, მაგალითად ნათია არის ამ წიგნით და მე ცოტა ვიმაიმუნე სახლში და ჩავსვი ჩემი თავი ნათიას წიგნში და იგივე გავაკეთე ლელასთან დაკავშირებითაც, აი ლელა თავისი წიგნით მოსიარული გაკვეთილები და აქ ისევ ჩავსვი ჩემი თავი. ეს ზოგადად ესეთი ტიპის მაიმუნობები მიყვარს ხოლმე, მაგრამ აქ უნდა იცოდეთ, რომ ყოველთვის მნიშვნელოვანია, რომ იმ ადამიანის თანხმობა გქონდეს, ამ შემთხვევაში მე ორივე ავტორს ვკითხე წინასწარ და მეგობრობ ამ ადამიანებთან და თანახმანი იყვნენ. ხო, პირველი წიგნი ეხება გრიგოლ რობაქიძეს წერილები შტეფან ცვაიგში. შტეფან ცვაიგი იყო ძალიან ისეთი დიდი მწერალი და გრიგოლ რობაქიძეს აღმოჩნდა, რომ მასთან ჰქონდა საინტერესო ურთიერთობა და აი ამ წერილების მთარგმნელი არის ნათია ფურცელაძე. ნახეთ, ძალიან საინტერესო ისტორიები არის აქ მოყოლილი და მეორე წიგნი არის მოსიარულე გაკვეთილები. ლელა კოტორაშვილი ასწავლიდა მთაში, პრინციპში უწერაში და მაღალმთიან რეგიონში და
ძალიან საინტერესოდ გადმოსცემს იქაურ ისტორიებს. თავის მოსწავლეებზე ყვება, იქ სოფლის ცხოვრებაზე ყვება და ძალიან საინტერესო არის. ხო და თან რაც თავარია იქ თქვენ ენაზე, ბავშვის ენაზე არის ეს დაწერილი. აქაც ნუ შეგაშინებთ, რომ ძალიან სქელი არის ეს წიგნი. პირიქით შეგიძლიათ რომ წაიკითხოთ, თქვათ ნაწყვეტ, ამიტომ ამასაც ძალიან დიდ რეკომენდაციას უწევ ამ წიგნს. და ნუ მოკლედ აი გავედით ბოლოს წინა წიგნი არის აკა მორჩილაძე. ეს წიგნი შეგიძლიათ ეს როგორი წიგნია, იცით? აკა მორჩილაძე ყვება მწერლებზე და ყვება წიგნებზე. და აი შეგიძლიათ რომ მოკლედ გაეცნოთ, თქვათ, სხვადასხვა მწერლების ბიოგრაფიებს და შეგიძლიათ რომ მოკლედ გაეცნოთ სხვადასხვა წიგნებს. ანუ შეჯამება არის რამდენიმე ძალიან მნიშვნელოვანი წიგნის და რამდენიმე ძალიან საინტერესო ავტორის. ამიტომ მე დიდი სიამოვნებით წავიკითხე და აქაც თქვენ ენაზე არის დაწერილი, არ გეგონოთ რომ ეს არის რაღაცა მხოლოდ უფროსებისთვის, არანაირად. და ბოლოს მოკლედ მივადექით ცოტა ისეთი, ამაზეც დიდხანს ვფიქრობდი, წამომეღო თუ არის და ეს არის ჩემი ესეთი ერთ-ერთი საყვარელი მომღერლის თუფაქის ბიოგრაფია, სადაც აღწერილი არის მისი ცხოვრება, ხო, 26 წლის იყო, როცა მოკლეს თუფაკი და 26 წლამდე აი რას აკეთებდა ის ბავშვობიდან, თქვათ, სად სწავლობდა, როგორ სწავლობდა, რანაირად მე როგორ განვითარდა მისი ცხოვრება, რანაირად გახდა ესეთი ცნობილი მომღერალი, სხვა შორის ფილმიც არის მასზე გამოსული, შეგიძლიათ ის ფილმებიც ნახოთ და ზოგადად უნდა ვიცოდეთ, რომ თქვათ ყოველთვის კარგი არის რომ თუ დოკუმენტურ მასალას გავეცნობით. ანუ თუ ვიღაცა გვაინტერესებს, ხო, ეს მონაყოლი, ფილმები, ყველაფერი კარგია, მაგრამ უფრო დეტალური და უფრო სწორი არის ყოველთვის დოკუმენტური მასალა და იმას თუ გავეცნობით, კარგი იქნება. ეს წიგნი არის, თქვათ, არ არის აუცილებელი რომ მაინც ეს წიგნი წაიკითხოთ, მაგრამ თუ თქვათ თქვენ ყავთ რაღაცა თქვენი საყვარელი, არ ვიცი, მწერლები, მომღერლები, ადამიანები, მათზეც რომ წაიკითხოთ, გირჩევთ ძალიან დაგეხმარებათ შემდეგ. მოკლედ აი ეს არის ის წიგნები, ამას ისევ აქეთ გადმოვდებ, რისი რჩევაც მე მინდოდა საზაფხულოდ, ბევრი დრო არის, არ გეგონოთ რომ თქვათ ვერ მოასწრებთ, ნამდვილად მოასწრებთ და მით უმეტეს ნახევარი საათი ყოველ დღე აბსოლუტურად ყოფნის რომ აი ზაფხულის განმავლობაში აი ეს წიგნები წაიკითხოთ. ეს არის მოკლედ რაც წიგნებზე მინდოდა მეთქვა და სანამ დაგემშვიდობებით გადავწყვიტე რომ ერთად ვნახოთ პატარა კოლაჟი ჩვენი გაკვეთილებისა, როგორ დავიწყეთ და როგორ მოვედით აქამდე და შემდეგ უკვე აი ამის შემდეგ თვალწრემლიანი დაგემშვიდობებით. ვნახოთ ერთად კოლაჟი. მოკლედ მოემზადეთ თქვენს პატარა სასკოლო აჯანყებისათვის. მინდა გითხრათ რომ ეს არის ჩემთვის პირველი ტელეგაკვეთილი ალბათ თქვენთვისაც, თუმცა დიდი ხანი არ არის, რაც ზოგადად სკოლაში ვასწავლი და როცა დავიწყე მოკლედ სკოლაში სწავლება, პირველი რაც გავაკეთე იყო რომ მივედი ჩემს მოსწავლეებთან და ვკითხე რომ აი რა გაინტერესებს. უნდა გითხრათ რომ აი ჩემთვის ეს საგანი იმიტომ არის საინტერესო, რომ აი ესეთი განსხვავებული თემები არის და დღესაც გვაქვს ძალიან საინტერესო და განსხვავებული თემა, კონფლიქტები და კონფლიქტების მართვა. ეს არის ჩემი ერთგვარი შპარგალკა, ხო? მინიშნებები და ანუ ამაში რაღაცა სტრუქტურა და იერარქია არ არის რაღაცა დაცული, უბრალოდ ჩემთვის არის ეს. დიდხანს ვფიქრობდი, რითი უნდა რა ყოფილიყო გამხსნელი, ხო, რითი გამეხსნა და რითი, ვთქვათ, ჩამეთრიეთ თქვენ, ბავშვები და საბოლოოდ გადავწყვიტე, რომ ერთ ძალიან საინტერესო ადამიანზე გაგვეშვა ვიდეო და შემდეგ გაგვეგრძელებინა საუბარი ამ თემაზე, ანუ მოხალისეობაზე. ვილაპარაკებთ ჯანსაღ ცხოვრებაზე, ჯანსაღი ცხოვრების წესზე, რას ნიშნავს, რატომ არის მნიშვნელოვანი და ასე შემდეგ. ეს ვისაუბრებთ გარემოს დაცვაზე და აქტიურ მოქალაქეობაზე. გარემოს დაცვაში კი მე პირადად გულისხმობ თვითონ ჩვენი ცხოვრების სტილს, ხო, როგორ ცხოვრობთ, ვაბინძურებთ თუ არა გარემოს, ულით გარემოს, თქვათ, ნაგავს ვახარისხებთ თუ არა. შესაბამისად, დღევანდელი გაკვეთილის თემა იქნება ადამიანის უფლებები. თქვათ, ეს თანასწორობა არის გარანტირებული და დისკრიმინაცია არის დაუშვებელი. რას ფიქრობთ თქვენ სკოლაზე, როგორ შეიძლება თქვათ, სკოლა შეიცვალოს, გაუმჯობესდეს და ასე შემდეგ. იმედია რომ გამოღვიძებულები ხართ, მე ცოტა გამოგიტყდები და ცოტა უძინარი ვარ და აი ხა შევდივარ ფორმაში და იმედია რომ მოკლედ საინტერესო გაკვეთილი გამოგვივა. და ამ მიზნით დღეს ტელესკოლაში ყავს ჩვენ სტუმარი ქალბატონი ნატალია ინგოროყვა. დაიმახსოვრე, ძალა არის არა სხვა ადამიანის შეურაცხყოფაში,
ძალა სიმშვიდეში და თავდაჯერებულობაში. გამარჯობა ბავშვებო, როგორ ახართ? პარასკევია 11 საათი და დღეს გვაქვს სამოქალაქო განათლების გაკვეთილი. მე ვარ გიორგი ჭანტურია. მასწავლებლებსაც ძალიან უყვართ თამაში, ხო? აი ხა ხედავდით იქ რომ რაღაცა ძაფებს ესროდნენ ერთმანეთს და ესე რაღაცა ერთობოდნენ და თან კიდევ სწავლობდნენ, ხო? ანუ სწავლა თამაშით, ხო? და რეალურად მასწავლებელიც არის ის ადამიანი, რომელიც თვითონაც სწავლობს, იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში ვერანაირად ვერ განვითარდება. ერთ საფიქრალ დავალებასაც დაგიტოვებთ, რომ აი წარმოიდგინეთ, რაღაცა პატარა ესესავით ერთგვერდიანი, რომ დაწეროთ სკოლაში ეს მიმართულება, პროფორიენტაცია თუ არ არის განვითარებული, აუცილებლად ამ მიმართულებით იაქტიურეთ და მოთხოვეთ თქვენ სკოლას, რომ ამ ამბავში დაგეხმაროთ, ხო? ეს მე მგონი კარგი იქნება და ზოგადად ფიქრისთვისაც თუ დაიტოვებთ დროს, ესეც კარგი იქნება, იმიტომ რომ ფიქრი არის ძალიან მნიშვნელოვანი. იმედია აქამდე არ მოიწყინეთ და ეს უკვე ცოტა გამოგაფხიზლებთ. ხო, მე მგონი საკმაოდ საინტერესო ისტორია გქონდა ერთად, სამოქალაქო განათლების ისტორია. მე ჩემთვის პირადად ძალიან საინტერესო იყო. კიდე ერთხელ ვამბობ, რომ იმედი მაქვს, რომ ყველა გაკვეთილს ყურადღებით უსმენდით და უყურებდით. აი, გულწრფელად გეტყვით, რომ მე ვცდილობდი მაქსიმალურად, რომ ვთქვათ, ყოფილიყავი, ბუნებრივი, ის ჩემი ემოციები გადმომეცა და ყველაფერი, რაც ვთქვათ, ვიცი და რაც მგონია, რომ თქვენთვის საინტერესო იქნება, შევეცადე, რომ მაქსიმალურად საინტერესოდ გადმომეცა. რამდენად გამომივიდა, არ ვიცი, რეკომენდაციებსაც და რჩევებსაც და შენიშვნებსაც აბსოლუტურად მივიღებ, მაგრამ ამ მომენტისთვის ეს იყო, ვთქვათ, ჩემი მაქსიმუმი, რაც შემეძლო რომ გამეკეთებინა. კიდე ერთხელ ვამბობ, რომ ეს იყო ჩემთვის ძალიან მაგარი გამოცდილება და თქვენ კიდევ გირჩევთ, რომ ბევრი იფიქროთ ზოგადად სწავლაზე, სწავლა და განათლება არის საშუალება, რომ მიაღწიოთ თქვენ მიზნებს, რა მიზნებიც გაქვთ. ამიტომ დღევანდელი გაკვეთილიდან გამომდინარე, ვთქვათ, იფიქრეთ ბევრი, იკითხეთ წიგნები და იყავით აქტიური მოქალაქეები, აქტიური ადამიანები. ამით მე დავასრულებ ამ ციკლს და რა ვიცი, თუ შევხვდებით სექტემბერში, არ ვიცი, მაგრამ იმედია, რომ უკვე ტელესკოლის ნაცვლად სექტემბერში უკვე ტრადიციულად გაიხსნება სკოლა და გააგრძელებთ უკვე სკოლაში ჩვეულებრივად სწავლას. დიდი მადლობა, რომ ესწრებოდით ამ გაკვეთილს, ნახვამდის, კარგად იყავით.